Социальный дахмар, я вам когда меня чем швелс, заря цхоробт гаджуребулат, аруаглия сицилец, цвима, шимшилиц, да гаджуребац, да гада ухтелобац, гада сахадебист, вервихти, нагавис гада сахадебац, мечемебиан, гада акцим сасамарбас. Итхо дахмаребас, исэв социальный дахмар, но дами бундес чеми. Ориентас тексмети წლის აგვისტოდან მაგ შეცერებული დახმარება 4 წელია თითქმის. ყურადღებას ეს ერთად არავინ არ მაგზეცო პასუხს წესერს არავინ არ მიწევს. თქვენი შემოსავალი რა არის? პენსია, ზე ვარ ორივე დედაშვილი და ვარ 220 ვარ. წამალსაც ვერ ყიდულა. ჩვენ და სამწუხარო ამ ქალაქში ცხოვრები ამასაკის ადამიანების 60-70% არის აი ასეთში. Да, ну а хама зарше пасеба უნდა მიცეთ შეფასება, რომ სახელმწიფოს ფეხებზე კიდია ასეთი ადამიანები, მათ უკვე თვლიან, რომ ზედმეტები და ტვირთი ამ ქვეყნისთვის და უგნიან ასეთ პირობებს. Მე ვთვლი, რომ ეს ქვეყანას დაღუპავს, მიიყვანს კატასტროფამდე, როდესაც ერი თავის ამაგდარ ადამიანებს, ამასაკის ადამიანებს, რომლის ბეჭებზედაც ასვადაჟურს, აშენებული ეს ქალაქი და ეს ქვეყანა. Ხო, და ასე მოიქცევიან, ის ქვეყანა განვითარებისთვის და გადარჩენისთვის არ არის მზად. Ის ქვეყანა არის დაღუპვისთვის მზად. გავსურს, მე ერთი